მოგესალმებით ყველას. ახალი წელი ძალიან მალეა და ახალი წელი ვინმეს გაგიგონიათ საშობაო ორცხობილების გარეშე. ამიტომ დღეს მე თქვენთან ერთად უნდა მოვამზადო უგემრიელესი საშობაო ორცხობილები. 600 გრამი ფქვილი, 350 გრამი შაქარი ან მეტი თუ ტკბილი გინდათ, 130 მილილიტრი ცხელი წყალი, 140 გრამი კარაქი, 1 ცალი კვერცხი, 1 სუფრის კოვზი თაფლი, ნახევარი ჩაის კოვზი ჯინჯერი დაფქვილი, ნახევარი ჩაის კოვზი დარიჩინი, ესეც დაფქვილი. პირველ რიგში გაზზე ვდგავთ სქელო ძირიან ქვაბს და შიგნით ვყრით შაქრის ნახევარს და გამოდმებით უნდა ვურიოთ, რომ არ მიიწვას. ეხლა ავდგები და სათვალეს მოვლისნი, არ დამჭირდება და საქმე შევდგები. ჩავყაროთ შაქრის ნახევარი და გამოდმებით ვურიოთ. როდესაც შაქარი გადნება, დავამატოთ მეორე ნახევარიც. სულ ცოტა წყალი დავამატე, რომ მეორე გამდნარიყო. უნდა ვურიოთ, სანამ არ მივიღებთ სიროფს. არიდნება, ეხლა დავამატებ შაქრის მეორე ნახევარს, ხოლო როდესაც ესეც გადნება, დავამატებ ცხელ წყალს. მოდი უკვე დავამატებ ცხელ წყალს, რომ უფრო მარტივად გადნეს. ეხლა ჩავდოთ 140 გრამი კარაქი. სანამ ბოლომდე არ გადნება. კარაქი რომ გადნება, უნდა გადმოვდგათ და დავამატოთ ჯინჯერი, დარიჩინი და თაფლი. გადნა კარაქი, ეხლა კი დავამატოთ ჯინჯერი, დარიჩინი და თაფლი. ჯინჯერი და დარიჩინი ამაში ნახევარი კოვზი ერთად ჩავყარე და ამას პირდაპირ ჩავყარე. ეხლა კი ამოვიდეთ. ვიცოდა კიდე დაჩავშ. დავამატოთ თაფლი. ესა. ვუდგეთ და ისე ამოვიდეთ. ჩავყრით ცოდას. ცოდა კიდე რომ შეგრილდება, 1 ცალ კვერცხს ჩავარდებ. გაგრილდა ეს მასა, ეხლა უნდა ჩავაგდოთ 1 ცალი კვერცხი და კარგად მოვიდეთ. ეხლა ნელ-ნელა უნდა ჩავაყაროთ 600 გრამი ფქვილი. და თან კარგად მოვიდეთ. ჩვენი მასა გასქელდა, დასჭირდა ხელით მორევა, ნახეთ როგორი სქელია. ეხლა კი გადავაკრავ თავზე ცალფარს და 4 საათით შევდებ მაცივარში. ზოგი მთელი ღამე ტოვებთ, თქვენ შეგიძლიათ მთელი ღამე დატოვოთ. გადავაკარი ცელოფანი, ეხლა კი 4 საათით შევდგოთ მაცივარში. დავენიშნოთ დრო. დროა ცოლის მაცივრიდან გამოყენდეს. გავიდა 4 საათი, გამოვდგეთ
ცომი მაცვირიდან და დავდე ხის ზედაპირზე და დავაყარე ქვილი. ეხლა კი უნდა გავაკეთო და შემდეგ უნდა გამოჩნდა აი ამ ულამაზესი ფორმები. გავაკეთე ეს ცომი ნახეთ როგორც ისქესე. ეხლა კი ჩემი საყვარელი ფორმებით გამოჩვი. მოდი პირველი იყოს კაცუნა. ჯერ პატარაო გავაკეთოთ, შემდეგ და დიდი. ნახეთ რა საყვარელია. ეხლა დიდი სჯერია. ნახეთ ესე ძალიან საყვარელია. მოდი ახლა ფიფქი გავაკეთოთ. ნახეთ რა საყვარელია, ეს ძალიან საყვარელია. ეხლა სახლის ჯერია. ნახოთ ეს როგორი გაყვა. რა საყვარელია, შეხედეთ. მოდი ახლა რადგან სახლიც გავაკეთეთ, ეხლა იყო დათუნა. ვაიმე, ეს ძალიან საყვარელია. ეხლა გული. ძალამაზი გული გამოვიდა. ვარსკვლავიც არ დავჩაბროთ. ამასაც შეხედეთ რა საყვარელია. ეხლა დავიწყოთ ისევ თავიდან და მოვყვეთ ესე. კაცუნები. დაჭრის ახალი მეთოდი მოვიგონე. ეხლა ჯერ ყველა გავუწნებ, უყურეთ ახლა მე თქვენ რა ჩამიტაროთ. დამეტავა ფიფქი და შეხედეთ ახლა როგორ აი ახლა განახებთ როგორი დაჭრის მეთოდი ვეცემ. ნახეთ აი ეს აცლი და ყველა ადის. და რჩება მარტო გამოჭრილები და ძალიან ადვილია. შეხედეთ ამითი რამდენი გავაკეთე, მაგრამ ამ ფიფქს ძალიან გრძელი ფეხი აქვს. ვერჯენ ყველაფერი ძალიან კარგი ამას მოვაცილე. აი ძალიან კარგი. და ცომიც ცოტათი გავსინჯი და გემრიელესია. ჩემი ორცხობილები ეხლა კი დავაგემოვნებ და გეტყვით როგორია. ძალიან გემრიელია, ფანტასტიკა. ამას ესეც არ დავტოვებ, მოსახატიც არის. გაჩნდეს ჯერ კარგად და შემდეგ კი მოვხატავ. დრო მოვხატოთ პეჩენიერი. ფერის მისაღებად გამოვიყენებ მე სტაფილოს წვენს და ჭარხლის წვენს. აი ეს სპეციალური ფხვნილი კი მე საკონდიტრო მაღაზიაში ვიყიდე.
ნახეთ ჭარხლით როგორი წითელი ფერი მივიღე, ძალიან საახალწლოა. წითელი მზად არის. ეხლა გავაკეთებ თეთრს. ეხლა განახებ თუ როგორ კეთდება ეს. ვიღებთ ჩვეულებრივ ოთახის ტემპერატურის წყალს და 100 გრამ ფხვნილს ვასხავთ 14 გრამ წყალს. 1 ანუ 5 და 4. ეს არის 4. და ძალიან კარგად ვღებთ. თუ მივხვდებით რომ წყალი აკლია, უნდა ჩავამატოთ. ოღონდ ჯერ კარგად უნდა გავხსნათ. აი ნახეთ მზად არის. ეხლა უნდა გადავიტანოთ საკონდიტრო ტომარაში. და აი თეთრიც. ეხლა დავიწყოთ მოხატვა. ნახეთ რა მას ფიფქს ვაკეთებ. ნახეთ რა საყვარელია. როგორც იქნე დავასრულებ საშობაო ორცხობილების მოხატვა. ცოტათი რთული კი იყო, მაგრამ ძალიან საყვარლები მაინც გამომივიდა. ყველაზე მეტად რომლების მომწონს იმათ განახეთ. აი ეს ფიფქი და აი ეს კაცუნა. ბავშვებო, თქვენც გამოაცხოთ ესეთი ორცხობილები და გავიგე, თურმე თოვლის ბაბუასაც ძალიან უყვარს ესეთი საშობაო ორცხობილები და მე აუცილებლად უნდა დავუდო რძესთან ერთად. ბედნიერ შობა ახალწელს დავესწროთ სულ ყველა. მიყვარხართ ნახვამდის.